რგორც ძინა ვიდეოში ვთქვით, მეორე გზითაც გვინდა ნახოთ, ანუ ეს იყო ერთი გზით დადგენილი, თუ როგორ გამოიყურება ინტეგრალი აი ამ მოცულობის, მაგრამ მოდი თან სანამ გავაკეთებთ ამ მეორე გზას, ვიპოვოთ ამ გზით რა იქნება მოცულობა და შემდეგ გავუდგეთ და მეორე გზითაც ვიპოვოთ და შევავაჯმოთ, ხო? ესე იგი, მოდი გადმოვწერ მაინც. რა აქვს? ინტეგრალი y(u)dr-ს 0-დან y(u)dr-ს 1-მდე და ინტეგრალი x(a)f(y)-ის x(a)1-ის x y² dx dy და მოდი ახლა დავიწყოთ ამის გამოთვლა. აქეთ엔 დავიწყებ. ესე იგი, ნუ ჯერ გან განაინტეგრალი გადავა, ანუ y(0)s y(1)s და ახლა ნახოთ, ნიშნით რა ხდება. ნუ x-ით ვიღებთ ინტეგრალს, ესე იგი, გვექნება x²-ი გამრავლებული y²-ზე და ეს ეს დასათვლელი იქნება. საზღვრები იქნება ფესვი y-დან ერთამდე d y. ანუ ეგ ამჯერად ესეთი მარტივი გაბათილება არ გვექნება და ამიტომ უბრალოდ ჩავყაროთ მნიშვნელობები. ესე იგი, რა თქმა უნდა x-ის ადგილას ვსვამთ ამას, ხო? 1 კვადრატშიც 1 იქნება. ესე იგი 1 მეორედან y კვადრატი / y კვადრატი - ფესვი y რომ ჩავსვა x კვადრატის ადგილას, x-ის ადგილას უბრალოდ ექნება y-ი გაყოფილი 2-ზე და გამრავლებული კიდევ y კვადრატზე ან y კუბი გაყოფილი 2-ზე. ხო, ანუ უბრალოდ ეს ჩავსვი x-ის ადგილას. dy. ესე იგი რა გამოვიდა ახლა? კი მქონდა აქ x განსაზღვრული y-ით, მაგრამ საბოლოო ჯამში, რადგან შედა ინტეგრალი დავთვალე, ეს y-ის ჩვეულებრივად გააღდა გამოსახულების ნაწილი. ახლა უკვე y-ები განსაზღვრული მაქვს ზღურები. უბრალოდ მომიწევს ინტეგრალი ავიღო ისევ, მეტი არაფერი. და საბოლოო ჯამში რიცხვს მივიღებ, იმიტომ რომ y-ებში ჩაჯდება რიცხვები, ხო? ახლა ეს იქნება, ესე იგი, პირდაპირ პირდაპირ შეგვიძლია დავწეროთ პრინციპში. აა ეს არის y, ანუ უბრალოდ y კვადრატიდან ინტეგრალი ეს y კუბი - 3-მდე და კიდევ აქ ნიშნულში 2-ი მაქვს, ამიტომ y კუბი მე-6-ედ მინუს ეს იქნება y მე 4-ი გაყოფილი 4-ზე, მაგრამ ნიშნულში 2-ი მაქვს, ამიტომ y მე 4 გაყოფილი 8-ზე და ეს ჩავსვათ 0-დან 1-მდე. ნუ 0-ის ჩასმა არც მოგვიწევს პირდაპირ გავათილდება ყველაფერი და 1 თუ ჩავსვამთ, მოდი აქვე დავწერ. იქნება 1-ის მე 6-ს - 1 მე 8-ი, ჰა? 1 მე 6-ს - 1 მე 8-ი. და ეხლა ამათთვის რა იქნება? ყველაზე მეც იცი 24 ხო აშკარად? ანუ ეს არის 4 24-ից - 3 24-ი ანუ 1 24-ი. ესე იგი 1 24-ი გამოგვივიდა მოცულობა. მოდი ეხლა ვდგეთ და ისევ იგივე საქმე გავაკეთოთ. ოღონდ ანუ იმას გადავიტან პირდაპირ მარტივად მივხედავ ამ საქმეს. ა მეორე გზით, ხო? ასე და რა გაცוחებთ, წავშლი. მე რა მე შეიძლება და რა შევწუხებულიყა. დაიბატონო. ახლა ნახოთ, ესე იგი მეორე გზა რა არის, ისევ გავაკეთებ მოდი აი აქ. ნახავთ ვიზუალიზაცია რომ მარტივად თქვენთ უფრო. აა ესე იგი აი, ეს არის ჩვენი y ეს არის x, ასე გამოიყურება y-ის აა რგორც შეზღუდული, ასე ვთქვათ, y. x არის 0-დან 1-მდე, როგორც ვთქვით, ანუ ძალიან შორი ერთიანი არის, მოდი, აქეთ ესა, 0-დან 1-მდე. რაღაცაა ისე. და ამჯერად მოდი ავდგეთ და აი ეს dA, ახაც ავიღებ dA-ს. და ვიცით რომ dy და dx-ი აღარ აღარ მივაწევი, რადგან ძალიან გადაიჭირება. ახლა ავჯამოთ y-ის მიხედვით. ანუ ჯერ ავიღოთ y ღერძის გასვრიუ, აი ეს სვეტები, ხო? ანუ მაგას გულისხმობთ, ხო? ანუ ISO ჯამავთ ახლა, აი ამ სვეტებს და მივიღებთ რაღაც თხელ, მაგრამ რაღაცა მოცულობის მქონე ნაჭერს, რომელიც მე რა დაგვეხმარება მოცულობის პოვნაში. ახლა თუ ამასავ ჯამავო ასე, ისე ვიცი რომ თვითონ სვეთის მოცულობა არის, უბრალოდ ფუნქცია მაგ წერტილში გამრავლებული dxdy-ზე, მაგრამ მოდი dy dx დავწერ, რადგან თან ვიდორობავთ, შეიძლება y იყოს და ანუ dA-ზე გამრავლება ხო რეალურად, ანუ ეს არის უბრალოდ მოცულობა ამ სვეთის. ახლა მინდა რომ ამ ჯამო S y-ის გასწრები. y-ის გასწრები თუ აუ ჯამემ ჭირდება ვიცოდე ინტეგრალის საზღვრები. ვიცი რომ ნული არის ქვედა ზღვარი ეთყობა და ზემოთ ისევე შევეჯახებით აი ამ მრუდს. ეს მრუდი არის y = x^2, ხო? მაშინ გამოდის რომ ზემოთ მაქსიმალური წერტილი, აი ამ კონკრეტული დაფიქსირებული x-ის თვის მაქსიმალური წერტილი იქნება, ანუ y-ის მაქსიმალური წერტილი, როცა x დაფიქსირებული მაქ იქნება x^2. ესე იგი y = x^2-ს, ანუ y = 0-ს. აი ეს არის ორი ზღვარი y-ის, როცა y-ის გასვრი უჯამოთ ჯერ. და შემდეგ ეს გამოსახულობა უნდა ავჯამოთ უკვე x-ის მიხედვით. და ნუ x-ი ამ შემთხვევაში როგორ იქნება შეზღუდული? ანუ ეს როცა მივიღეთ ძალიანად უნდა ავჯამოთ, ამიტომ იქნება x-ი უდრის 0-დან x-ი უდრის 1-მდე, ხა? ანუ მივიღეთ ერთი კონკრეტული, ასე ვთქვათ, ნაჭერი, ანუ აი ეს მთელი მოცლობის მქონე ნაჭერი, ანუ სიმაღლედაც აქვს, ხო, უბრალოდ z-ღედიდან უყურებთ და არ ჩანს. და ახლა მთლიანად უნდა averiguოთ, რომ ვიპოვოთ მოცულობა, ანუ მთელი .x-ის გასტრი უნდა გავიაროთ, ანუ 0-დან 1-მდე. ესე იგი, მოდი ახლა ვიპოვოთ ამ თანმიმდევრობით, ეს ყველაფერი. მოდი, ავდგები და ამას რომ არ გადმოუწერო ეს ინტეგრალი, უბრალოდ დაው წ რა არის გამოსახულება, ხა? ანუ იმის ნაცვლად რომ ზოგადი ფუნქცია მეწეროს, ვიცი რომ ეს არის x uh, x-ის გამრავლებული er, y კვადრატზე. და ახლა მოდი დავთვალოთ, ეს რა იქნება? ესე იგი, Garrett-ku aks x-უდრის 0-დან x-უდრის 1-მდე და შიგნით აქვს პირდაპირ პირდაპირ შეიძლება დავწერო პრინციპში ასე გავაკეთებ. ესე იგი, ჯერ y-ს ვიღებთ ინტეგრალს, ეს იქნება x გამრავლებული y³-მდე და საზღურები იქნება 0-დან x²-მდე, ხა? ესე იგი, 0-ი აღარ გვაინტერესებს, ნუ მოდი ამას მივაწერ პრინციპში dx-ს დამრჩა, y-ი თუ 뀌 ავიღე ხო ინტეგრალი, ამიტომ დავტოვებ აქ dx-ს. ანუ ესე იგი ახლა გამოდის რომ აქ დამრჩა ნულიდან ერთამდე, აღარ უთითები x, იმიტომ რომ არტო x-ი არის ცვლადი დარჩენილი. y-ის ადგილას უნდა ჩავსვათ x^2, ეგა ამ თეორია. და მეორე მეორე ზღوارს აღარც ჩავსვამ, იმიტომ რომ მაინც გაანულებს ყველაფერს, ხა? ესე იგი ექნება x გამრავლებული x^2-ი რომ ჩავსვა y-ის ადგილას, ექნება x^2^3-ში, ანუ x^6. ანუ ესე იგი x გამრავლებული x6-ზე არის x7-ი, ანუ ექნება x7-ე განqოფილი 3-ზე, ხა? dx. ეს არის და ეს. და ახლა ამის ინტეგრალი რა იქნება? ეს იქნება x7-ის ინტეგრალი არის x მერვე განqოფილი 8-ზე და კიდევ 3-ი რადგან მაქვს იქნება აქ 24, აი 24 შემოვიდა, უცებ რა თქმა შე. ალბათ იმიტომ რომ ბოლოს პასუხშიც ფიგურირებს ნულიდან ერთამდე. და აი როგორ ხვდებით უკვე მართლაც ეგonda იყოს პასუხი, ვიდრე რომ ნულს რომ ჩავსვამ, ნულია და ერთს რომ ჩავსვამ, იქნება პირდაპირ 1.24. ანუ მართლაც ორივე გზით მივიღეთ 1 და იგივე შედეგი და ეგრაც უნდა ყოფილიყო.